რა შანსები აქვს, რა რესურსები ქართულ ოცნებას, რომ აი ეს ასე ვთქვათ, ანტიდასავლური ტრენდი შემოატრიალოს ახლა პროდასავლურად მანვე და ამით თავისი მხარდამჭერების ნაწილი უკან დაიბრუნოს, იმიტომ რომ ასე, რასაც ხედავთ, მას არჩენები უბრალოდ წაგებული აქვს. ხო, ნუ მე არ გამოვრიცხავ, რომ ის ამას შეეცდება, მაგრამ ნუ იცით, ახლა ფლად ასე უმახსოვრობო ხალხი არა ვართ, ხო? ანუ ამის შემდეგ რაც მათ ილაპარაკეს, ხო, თანმიმდევრულად ყოველდღიურად რაღაც ფიტფიტის გადატრიალება და გადმოტრიალება პოლიტიკოსებმა ყოველთვის იციან, მაგრამ გარკვეული საზღვარი მაინც არსებობს, ხო, როდესაც იმის საპირისპიროს ლაპარაკს იწყებ, რასაც აქამდე ამბობდი. თან ეს ანტიდასავლურობა, ხომ, რაღაც ანტიდასავლურობა და ამავე დროს ბრძოლა სამოქალაქო საზოგადოებასთან, დამოუკიდებელ მედიასთან, გარდა ოპოზიციისა, ესეც ხო რაღაც ერთი პაკეტია, ხო? მაშინ ისიც უნდა გადაატრიალოთ, ხო, ის პირპიტაც, რომ აი ეს დასავლეთისგან დაფინანსებული არასამთავრობო ორგანიზაციები მტრები აღარ არიან და ნუ ეს ცოტა რთულია ამის გაკეთება, ხო? არა, მაინც შეიძლება შეეცადონ, მაგრამ ამის ეფექტიანობა, ყოველ შემთხვევაში ამ ხალხით ვერ იზა, მაინც ხო რაღაცა არის ერთი შანსი, რომ მთლიანად განახლება მოხდეს ეკრანზე განსაჩენი ადამიანებს, კობახიძე, ღარიბაშვილი და ასე შემდეგ. უკაცრავად რომ ჩაგეჭერით 30 აპრილს, ისინი ამ ლოზუნგით აპირებენ ხალხის ქუჩაში გამოყრას. არა, აი მე მგონი ჯერ კიდევ ძველ ტრენს მიყვებიან და დინამიკას, მაგრამ თეორიულად ხო არსებობს ამისი შანსი, ესა გაუკეთებია ივანიშვილს, რომ იგივე კობახიძე იქნება, ეს თუ ღარიბაშვილი სახლში გაუშვას და მოიყვანოს სრულიად სხვა ადამიანები, რომლებიც პარლამენტში მაინც დამეგობრებს არასხივი ვიღაა იქ, ხო, მაგრამ პარლამენტში ვეღარ, ხო, აღარ არის და ნუ კი იმაში აღმასრულებელ ხელისუფლებაში პრინციპში შეიძლება, მაგრამ ისიც რა არის ახლა, კი ვამბობთ, მეც ბევრჯერ მითქვამს, რომ ესენი ყველანი ივანიშვილის ასისტენტები არიან, ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ ივანიშვილის სკამი არ არის ესეთი გრძელი, ხო, ანუ საიდან უნდა მოიყვანოს ის სხვა ასისტენტები, რომლებიც მზად არიან რაღაც სხვანაირად ილაპარაკონ და რატო ენდობიან ივანიშვილს, რა ვთქვა, ამდენი ხალხი გადააგდო თავისივე, ხო, ანუ ეს თან მარტივი არ არის, ასე ვთქვა, თუნდაც ივანიშვილისთვის მთელი თავისი ფულით და რესურსებით. ანუ კი შეიძლება რაღაცებს შეეცადოს, მაგრამ ეს მას გაუჭირდება და რაც შეეხება ოპოზიციას და როგორ უნდა იმუშაოს, ნუ ჩემი აზრით სალსახაა, თუმცა რაღაც ნაწილში არის ეს პოპულარული ეს აზრი, რომ აი რაღაც ოპოზიცია მთლიანად გაერთიანდეს და მთლიანად აი ერთ ქართული ოცნება იყოს და მეორე მხარეს ოპოზიცია, მაგრამ ეს არც რეალისტურია და არც პირდაპირი მნიშვნელობა, პროპორცია არც ჭკვიანურია, თუნდაც შესაძლებელი იყოს, იმიტომ რომ ამ აქ ნახეთ ნეგატიური რეიტინგიც, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, ნაციონალური მოძრაობაც აშკარად აქვს ყველაზე მაღალი ნეგატიური რეიტინგი, ანუ პასუხი კითხვაზე ვის არავითარ შემთხვევაში არ მისცემ ხმას, ხო? ეს რეიტინგი ძალიან მაღალია და ეს მოიცავს არა მარტო ქართული ოცნების ამორჩევლებს, არამედ ბევრს იმ 20%-დან, ვინც მესამე პარტიებს აძლევს ხმას, ასე რომ ეს ჩემი აზრით გამორიცხულია და არც უნდა განიხილებოდეს იმ როგორც ასე ვთქვათ უიმედო პროექტი, მაგრამ რა შეეხება იმას, ეს პარტიები, ასე ვთქვათ, დანარჩენი, ხო, ეს 20% ნამეტანი ბევრ ნაწილად არის გადაჭეხილი, ხო, და ასევე ახლა შეიძლება თქვენს გადაცემაში თქვან, რომ ჩვენი მედი გვაქვს, რომ წელიწადში რაღაც ავალთ 3%-დან 9%-ამდე ვთქვათ, მაგრამ ნუ ეგეც უნდა ვიცოდოთ, რომ ზღაპარია და ვერც ერთი პასუხისგებლიანი პარტია ამ მესამე პარტიებიდან ცალკე ვერ გავა არჩევნებზე გამარჯვების იმედით. თუ გავა, ესე იგი უპასუხისგებლო ყოფილა და არასერიოზული ყოფილა. ამიტომ რაღაცეები უნდა მოიფიქრონ. ეს შეიძლება თუ გამოჩნდა რაღაც ახალი ძალები ან ახალი ფიგურები და შეიძლება მათი მონაწილეობით მოხდეს ეს რაღაც ახალი კონფიგურაციების შექმნა. ну ყოველთვის ჩნდება ხოლმე, ამიტომ ვამბობთ, რომ ყველა წინა ყველა არჩევნების სიახლე რაღაცეები ჩნდებიან, უცებ სრულიად მოულოდნელი. ну წინ წელზე ნახევარი გვაქვს. ხო, ასე რომ ეს ყველაფერი შესაძლებელია, მე მგონი ძალიან ბევრი დროა, მაგრამ დრო არის. შინაგანად თუნდაც აი ამ ისევ თქვენი წინა ბლოკიდან ჩანს, რომ
ხდებიან ამას პოლიტიკოსები, მაგრამ ჯერჯერობით არ უნდათ ამაზე ლაპარაკი. ხო, იმიტომ რომ ჯერ უნდათ რომ მოიძლიერონ თავისი, ასე ვთქვათ, საკუთარი. მივცეთ მათ ამის შესაძლებლობა, რომ თავი გვიანი აიღოს.